სოფელ ალვანში გიორგი ანწუხელიძის ბიუსტი გაიხსნა. საქართველოს ეროვნული გმირის ხსოვნისადმი მიძღვნილი ბიუსტი მოქალაქეების მიერ შეგროვებული თანხით შეიქმნა და მის მშობლიურ სოფელში, კულტურის სახლის ეზოში განთავსდა. მონუმენტი გიორგი ანწუხელიძის შვილებმა გახსნეს. ღონისძიების ფარგლებში ეროვნული გმირის შესახებ შექმნილი წიგნის გამოფენა-გაყიდვაც გაიმართა. ალვანში გაიხსნა გიორგის ბიუსტი, ძალიან დიდ სიამაყესთან ერთად, ძალიან დიდი ტკივილია, რა თქმა უნდა, და არ ვიცი, ძალიან ძიმეა ჩემთვის, მაგრამ ამაყი ვარ დღეს, იმიტომ რომ გიორგის სახელი გაჟღერდა კიდევ ერთხელ და არ ვიცი, მადლობა მინდა ყველას გადავხადო თითოეულ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ორგანიზებაში. დღემდე ისევ გავგიცოცხლა ის ტრაგედია, რომელიც 2008 წელს მოხდა. Да, раскаода гвадели гвада тихон Георгий არის მაგალითი იმ ქართული ვაჟკაცის გაუტეხლობის ჩვენი ქვეყნის ერთიანობის და ჩვენი ჯარის სიმტკიცის. გიორგი ანწუხელიძე არის როგორც საქართველოს ეროვნული გმირი, ასევე მტერთან ბრძოლისა და რუსეთთან ბრძოლის ეროვნული სიმბოლოც, ხო, ჩვენი აზრით. და შესაბამისად თვითონ თუშებში გაჩნდა იდეა, რომ გაკეთებულიყო გიორგი ანწუხელიძის ძეგლი.